ბათუმში ბრუცელოზის შემთხვევა დაფიქსირდა. ბრუცელოზი გვხვდება ყველგან, სადაც მეცხოველეობას მისდევენ. დაავადების გამომწვევია ბრუცელების გვარის წარმომადგენლები, ძირითადად ძროხა, ცხვარი და თხა. პირველ შემთხვევაში ადამიანი ავადდება დაავადებული ცხოველის თერმულად ცუდად დამუშავებული რძისა და ხორცის პროდუქტების მიღებისას. ავადობის სიხშირე იზრდება გაზაფხულზე და ზაფხულში, დოლისა და მასიური წვლის პერიოდში. ბრუცელოზის სიკვდილს არ იწვევს, როგორც წავე, ისე ქრონიკული ფორმა იკურნება. ცხელების ერთი ან რამდენიმე ტალღის შემდეგ ავადმყოფი შესაძლოა მკურნალობის გარეშეც გამოჯამთელდეს, თუმცა რეჟიმის დარღვევისა და გარემოს ფაქტორების ზემოქმედების შემთხვევაში გამორიცხული არ არის ინფექციის გააქტიურება. სულხან მესხიძე არკვევდა, როგორია დაავადების გავრცელების სტატისტიკა აჭარაში. დავალდებულია სისხლის ანალიზი ბრუცელოზზე, როდესაც ჩავაბარე ლაბორატორიულად დაასკვნა, რომ არის ბრუცელოზი. რესპონდენტი, რომელსაც ვინაობის გამხელა არ სურს, ამბობს, რომ საკუთარ ძროხებს ბრუცელიოზი ლაბორატორიულად დაუდგინდა. ფერმერს დაავადებული ორი ფური სადგომში იზოლირებულად ჰყავს მოთავსებული და იგი სპეციალისტებს მესამე დღეა ელოდება, რომ საქონლის ლიკვიდაცია მოხდეს. პირუტყვი სავარაუდოდ ადლიის ნაგავსაყრელის გვერდით საძოვარზე დაინფიცირდა. როგორც კი გავიგე, პირველი შეხმიანე ეს მას რა ქვია, ვეტერინარს უმნის და მეორე და იყო, რაც შევეხმენ სურსათის უნებლობა. ალბათ საძოვაო, სხვა რას უნდა გამოეწვია. საძოვარში რა? იმიტომ რომ წინა ჩაბარებაზე არაფერი არ ჭირდა, ეგ საერთწვეთოვანი ისეთ გადადის და გადამდებია საქონელიდან საქონელზე გადადის. როგორც ჩანს, ინფიცირებული საქონელი მოძრაობდა მინდორზე თვითონ და ალბათ იქედან. ბათუმის ბევრი კომერციული ობიექტი რძის ნაწარმით მეტწილად ადლიის დასახლებაში არსებული ფერმერული მეურნეობებიდან მარაგდება. რეგიონის სოფლის მეურნეობის მინისტრი დაავადების გავრცელების რისკებს გამორიცხავს და ამბობს, რომ აჭარაში ბრუცელიოზის მხოლოდ ერთეული შემთხვევები ფიქსირდება. სურსათის უვნებლობის სამსახური რეგულარულად ახორციელებს აცრებს, რეგულარული პროგრამა არის ბრუცელიოზისა და სხვა დაავადებებისათვის, საშიში დაავადებების წინააღმდეგ მიმართული. პერიოდულად ადგილი აქვს ესეთ ერთეულ შემთხვევებს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შევდა ვაცნობოთ სურსათის უვნებლობის სამსახურს, იმისათვის რომ ადგილზე მოხდეს ამ კერის ჩაქრობა. გავრცელების რისკებს მე ამისას სიმართლე გითხრათ ვერ ვხედავ, იქიდან გამომდინარე ვიცი რა მასშტაბები და ვიცი რა სერიოზულობით უდგება სურსათის უვნებლობის სამსახური ამ პრობლემას. სურსათის ეროვნულ სააგენტოში ვერ აკონკრეტებენ ბრუცელიოზის მერამდენე შემთხვევა დაფიქსირდა წელს აჭარაში. აქ ირწმუნებიან, რომ დაავადების სტატისტიკა საგანგაშო არ არის. სააგენტო მესამე წელია, რაც ცხვირფეხა პირუტყვის სისხლის ანალიზი იკვლევს, პარალელურად კი ცხოველის ვაქცინაციას ატარებს. კანონის თანახმად დაავადებულ ცხოველს კლავენ, ხოლო სადგომ სპეციალური ხსნარით ამუშავებენ. ცხოველის მეპატრონე ვალდებულია ცხოველი ამ ყოველთვის ჯანმრთელ მდგომარეობაში, ასევე ითანამშრომლობს სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან. შესაბამისად, ჩვენი კოდექსის მიხედვით განსაზღვრული არის ჯარიმაც 100-დან 500 ლარამდე ოდენობით, თუმცა ვცდილობთ, რომ არ წავიდეთ ჯარიმების მეთოდით, დავარწმუნოთ ცხოველის მეპატრონე, რომ ასეთი ცხოველი არის საშიში, როგორც თავისთვის, ასევე სხვა ცხოველებისთვის და მოახდინოს დაუყოვნებლივ ცხოველის დაკვლა. ბრუცელიოზი ქრონიკული ინფექციური დაავადებაა, რომელიც მესაქონლეობას დიდ ზიანს აყენებს და ადამიანის ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. ადამიანი ბრუცელოზის შესაძლოა აუდუღარი რძის პროდუქტებით დაავადდეს. დაავადებას შემდეგი სიმპტომები ახასიათებს: ცხელება, სისუსტე, ოფლიანობა, მადის დაქვეითება, წონაში კლება, უძილობა და თავის ტკივილი. ცხვირფეხა პირუტყვის ბრუცელიოზი დღეისათვის 47 ქვეყანაშია გავრცელებული, მათ შორის არის საქართველო, თურქეთი, რუსეთი და სომხეთი.